გამარჯობა,პატრიც ემულო საზოგადოება. გასულ კვირას მთელი საქართველოს შემზარავი მოვლენის მონსტრე გახდა ყოფილმა მეოფე პეტრემ, იგივე პაატა ცავამ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის წმინდა სინოდის სხდომაზე მისი მრავალწლიანი უღირსი საქციელის გამო, მისი უდელ მთავრობის შეჩერების მერე, ჟურნალისტების თვალწინ, მთელი ქვეყნის წინაშე გაუგონარი ენით გამოუთქმელი შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენი ერის სულიერ მამას და დასწამა მას ცილი იმ ცოდვაში, სწორედ რომლის მიმდევრებიც დუჟმუნდგრები უჭერენ მხარს სწორედ თავად პაატა ცავას. თან მან ეს ენით აუწერელი შეურაცხყოფა მიაყენა იმ ადამიანს, რომლის მამობრივი ზრუნვითა და წყალობითაც ჰქონდა მას ყველაფერი ამ ცხოვრებაში, მისი ეკლესიამდელი უღირსი ცხოვრების მიუხედავად. პაატას მხარი დაუჭირა სრულიად საქართველოს ლიბერალურმა საჭინკეთმა, ზოგმა, მაგალითად ეგრეთ წოდებულმა სახალხო დამცველმა იგულისხმა, ეგ რაც თქვით პატრიარქზე, რომაც ეგრე იყოს, გესმით? უბრალოდ რატომ მიმართავთ მას სიძულვილის ენით? ზოგმა, მაგალითად თბილისის ყოფილმა მერმა მოუწოდა საპატრიარქოს, მაინც მასეთები ხართ და აღიარეთ ეს და განთავისუფლდებით რუსეთის გავლენისგან. ზოგმა ჟურნალისტმა ჩვენი მოსახლეობის გულის გასახეთქავად სეირი მოაწყო ამ შემზარავი ფაქტისაგან და ხალისობს იმით, რომ ამ ჩვენს გაწირვებულ, დაშინებულ და დამარცხებულ ერს ბოლო ნათელ წერტილს უგინებენ, შეურაცხყოფენ და სწამებენ ცილს. ჩვენი ისედაც გატანჯული ერი, რომელიც უმუშევრობით იტანჯება, უძვირეს კრედიტებში ცდილობს ოჯახის წევრების სამკურნალო ფულის შოვნას და ბოლო ქონებას კარგავს ძარცველი და მევახშე ბანკირებთან. ერი, რომლის შვილებიც ყველგან მოდებული ნარკომანიით, პორნოგრაფიით და კაზინოებით მათ თვალწინ ირყვნებიან და იღუპებიან. ერი, რომელიც თითქმის 6 მილიონი იყო და თითქმის 3 მილიონამდე შეამცირეს 90 წლის განმავლობაში. ერი, რომლის ოჯახის წევრებიც იძულებულნი არიან უცხოეთში წავიდნენ სამუშაოდ, რათა აქ თავიანთი ოჯახები როგორმე არჩინო. ერი, რომელშიც ყოველი მეშვიდე დევნილია საკუთარ სამშობლოში სახლში დაბრუნების ყოველგვარი პერსპექტივის გარეშე. და ერი, რომელიც არამარტო გაანახევრეს, არამედ რომელსაც უთვალავი არაბი, ირანელი, თურქი და ჩინელი იმიგრანტი უკონტროლოდ ჩამოუსახლეს, რათა ის მათში გათქვიფონდა უეროვნებო რევოლუციებით მართულ აჯებსანდალად აქციონ, რომელსაც ვისთანაც უნდა იმასთან აომებენ თავიანთი ინტერესების გამო. აი ეს ჩვენი ერი ამ თავისი სულიერი მამისა და მისი ყველაზე საყვარელი და საპატივცემულო ეკლესიის ასე გათელვასა და ცილის წამებას ცრემლიანი და გულგახეთქილი შესცქერის და კითხულობს, რა ვქნათ, როგორ დავიცვათ ჩვენი ეკლესია და ჩვენი ქვეყანა. ამას ყველაფერს კმაყოფილებით, ასეთი დამცინველი ღიმილით შესცქერის ლიბერალური დემონი, რომელიც ხარს უჭერს პაატა ცავას და მისნაირებს და გეგმაზე უმიერად ანადგურებს ჩვენს ერს. ამაში ფულს იღებს თან და ყველას, ვინც ბედავს ხმის ამოღებას ამ ეთნოციდის წინააღმდეგ რუსეთის აგენტს ეძახის. მომხდარიც არ იკმარეს ლიბერალებმა დაამკვირა საერთოდ უნდათ, რომ ნამუსი აქვხადონ. მათ გადააღებინეს გრანტების ფულით ვიღაც უნამუსო შვედეთში მცხოვრებ ვითომ ქართველ ვაი რეჟისორს, ვინმე ლევან აკინს, ფილმი სადაც მთელი ჩვენი ქვეყნისათვის სულში ჩამაფურთხებელი ამბავია მოთხრობილი. ვითომ ამბავი ქართული ცეკვის ორ მამაკაც მოცეკვავეს ამ ფილმის ავადმყოფი ავტორების ჩანაფიქრით ერთმანეთი უყვარდებათ და მამათმავლურ ცოდვაში ჩავარდნილები ერთად ცხოვრობენ. ამ ფილმის გადაღებით მათ მთელ მსოფლიოში
შეარწყვინეს მთელი ქართული კულტურა, არა მარტო ცეკვა, კინო, მთელი ჩვენი ფოლკლორი და შეურაცხყოფა მიაყენეს ილიკო სუხიშვილისა და ნინო რამიშვილის და ჩვენი უამრავი სასიქადულო მოცეკვავისა და მომღერლის ნათელ ხსოვნას და ასევე ჩვენი ცოცხალი ქართული ცეკვისა და სიმღერის 10000-ობით მოღვაწეს მოცეკვავეს, პედაგოგს და ასე შემდეგ. არ დამიჯერებთ, მაგრამ ესეც არ იკმარეს და ამ კვირაში გაუგონარ საქმეს ლამობენ. ქვეყნის მასშტაბით დაგეგმილი აქვთ 6 კინოთეატრში ამ ფილმის სამდღიანი ჩვენება დღეში 2-2 სეანსით. თუ ჩვენ ამას დაუშვებთ, 1000-ობით ადამიანი ნახავს ამ ფილმს და კიდევ უფრო გაირყვნება, კიდევ უფრო დეგრადირდება სულიერად, კიდევ უფრო ცინიკურ ცხოველად იქცევა. და რა თქმა უნდა, ერთია, როდესაც ჩვენი გაუკონტროლებელი პორნოგრაფიული პოლიტიკის პირობებში ნებისმიერ ამ ადამიანს ამის ნახვა ისედაც შეუძლია და იცის, რომ ამით უსაქციელობასა და სამარცხვინო რამეს ჩადის, მაგრამ მეორეა, როდესაც მას სახელმწიფო და საზოგადოება ამის საჯარო უფლებას აძლევენ ასეთი რამის ქვეყნის კინოთეატრებში ჩვენებით. საჯარო სივრცე არ აქვს ნიშნულობა, ეს ქუჩა, ტელევიზია თუ კინოთეატრი, კერძო თუ სახელმწიფო, საჯარო დაწესებულება და მასში ქცევის წესებს იურისპრუდენციაში და კონსტიტუციაში ცალკე ნორმები არეგულირებს. და როგორც ხედავთ, ლიბერალებს სწორედ ამ საჯარო სივრცის კონტროლი აქვთ ამოღებული მიზანში და სულაც არ ყოფნით ის ფაქტი, რომ მათ საძინებელში ან მათ რაიმე ბინძურ კლუბში არავინ უვარდებათ. ეს იმიტომ, რომ უმძიმესი სოდომური ცოდვით შეპყრობილ ადამიანს ეშმაკი არ ასვენებს და სხვების შეცდენისა და გაყვნისაგან უბიძგებს და მას ამაში ხარს უჭერენ მსუბუქი ყოფაქცევის ქალებიც, განსაკუთრებით ასაკოვანები, რადგანაც მათ თავი სოდომიტების გვერდით ქვეცნობიერად წმინდანებად ეჩვენებათ და თავიანთ სიცოდეს ამართლებენ მათი მეშვეობით და ყველანი თავისუფლები ვართო იძახიან. ყველანი თავისუფლები კი ვართ, მაგრამ საზოგადოება, რომელშიც ცოდვა აღარ ქვია, დეგრადირდება და იღუპება, როგორც ჩვენს თვალწინ იღუპება ჩვენი ქვეყანა. საზოგადოების გარყვნა კი იმ ძალების მიზანმიმართული მუშაობის შედეგია, რომლებიც მერე ამ საზოგადოებაზე ფულს აკეთებენ, რაც თავარია მათ მიერ მართული გეოპოლიტიკით და ომებით და ასევე ნარკოტიკებით, აზარტული თამაშებით და ნებისმიერი იმ მანკიერი სერვისით ან პრაქტიკით ან პროდუქტით, რომელიც ჩვენს ერს ღუპავს ჩვენს თვალწინ. მამათ მავლობა ქცევითი ანომალიაა, რომელიც მით უფრო მრავლდება, რაც უფრო ირყვნება საზოგადოება. ქცევა კი წამხედურობითი სინდრომია. ეს სოდომ გომორის ამბავშიც ჩანს და თანამედროვე მეცნიერებამაც დაამტკიცა. გასული უმძიმესი ზაფხულის მერე ამის გაგონებისას მე თავიდან არ მჯეროდა, რომ ამას გაგვიბედავდნენ. მიმოწმდა, რომ ჩვენმა სახელმწიფომ მაინც გააკეთა შესაბამისი დასკვნები და წესით აწი უნდა იცოდეს, რა რეაქცია მოყვება ამ პროვოკაციას და როგორი არეულობა იქნება ისევ ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ჯერჯერობით მათგან არაფერი ისმის ამ ღონისძიების აგრძალვის თაობაზე. სიმართლე რომ გითხრათ, მეც როგორც ერთ-ერთი მოქალაქე დავფიქრდი რა მექნა ასეთ შემთხვევაში. მე ხომ ისედაც საშინელი შეურაცხყოფისა, დამცირებისა, დაცინვისა და ცილის წამების მსხვერპლი ვარ რამდენი წელია ამ დემონების მხრიდან და ჩემი ცოლ-შვილის თვალწინ მეძახიან ისინი იმას, რაც თვითონ არიან. მეგობრებთან მსჯელობისას ის აზრიც მოვისმინე, რომ ეს მე უფრო დამამცირებს ხალხის თვალში, კიდევ უფრო აბუჩად ამიგდებენ, ისევ უკაცრავად ერთი ადგილის მცველ რაინდსა და კომბლეს მიწოდებენ და გეგონება, მე სხვა საქმე არ მქონდეს რვაშვილის მამას, რომელიც 1000-ობით ოჯახს ასაქმებსა და ეხმარება საქართველოში, უცხოეთში სიმწრით ნაშოვნი და აქ ჩამოტანილი საშუალებებითა და გამოცდილებით.
ისევ მომიწევს თავი გაუყადრო ხალხს, რომელსაც არაფერი წმინდა არ აქვს, რომელიც ამასი ყველაფერსი კიდევ ფულსაც აკეთებს, უცხოური გრანტებიდანაც, ადამიანების კაზინოებში, ნარკოტიკებში, ბანკებში და სხვაგანაც, ძარცვიდანაც და ხაზინიდან ქურდობინანაც. მაგრამ მე ცენდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ისე ვერ შევძელი გაჩუმება ამ ამბის გვერდზე გატარება და მიუხედავად იმისა, რომ 8 ნოემბერს სერბეთში უნდა ყოფილიყავი დედის სიწმინდისადმი მიძღვნილ კონფერენციაზე, მომხსენებელად პლენარულ სესიაზე, კონფერენციის ორგანიზატორებს დიდი ბოდიში შეუთვალე და დღეს თბილისში დავრჩი, რათა თქვენთან ერთად კვლავ ვიბრძოლო ჩვენი სამშობლოს ზნეობრივი ტრადიციის დასაცავად. ჩემი აზრით, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ ამ ფილმის ჩვენება. არც ერთ ამ 6 კინოთეატრში ამ 3 დღის განმავლობაში და უნდა აღკვეთოთ ეს ზუსტად ისე, როგორც გასულ ზაფხულს აღუკვეთეთ გარყვნილების აღლუმი, ეგრეთ წოდებული პრაიდი. ყველას, ვინც შეურაცხყოფილნი ხართ იმით, რაც გასულ კვირას აკადრეს ჩვენს პატრიარქს, მოგიწოდებთ, შემოგვიერთდეთ. თუ არ გესმით, რომ ეს ერთი და იგივე პროცესია ჩვენი ქვეყნისა და ეკლესიის ნგრევისა, შეხედეთ, ვინ გამოესარჩლება ამ ფილმის ჩვენებას და უმალ დაინახავთ, რომ ეს ზუსტად იგივე ხალხია, ვინც ჩვენს პატრიარქს გვიგინებს და ყველაფერს უმალ თავად მიხვდებით. ყველას, ვისაც მოგბეზრდათ ნაცქოცების ეს ერთმანეთში გადახლართული გარყვნილი ურთიერთობა, რომლის სიმბოლოც ეტყობა ამ ფილმის ეს ორი ვითომ მამაკაცია, მოგიწოდებთ, რომ შემოგვიერთდეთ. ყველას, ვისაც მიგაჩნიათ, რომ ლიბერალიზმმა და რუსულმა ოკუპაციამ ერთდროულად ერთად მოგტაცეს ჩვენი ზღაპარი, რომელიც აუცილებლად უნდა გავამთლიანოთ და აღვიდგინოთ, გთხოვთ, შემოგვიერთდეთ. ყველას, ვისაც არ გძერათ ბოროტების გამარჯვების გარდუვალობისა და გჯერათ, რომ ვაჟკაცურ ბრძოლას ყოველთვის აზრი აქვს, რადგან უფალი არსებობს, გთხოვთ, შემოგვიერთდეთ. ყველას, ვისაც მიუღებელად მიგაჩნიათ, რომ ქართულ ცეკვას, ქართულ კულტურას, ჩვენს უდიდეს ტრადიციას ასე აფურთხებდნენ სულში ეს ბინძური ადამიანები, მოგიწოდებთ, რომ დაგვიდგეთ გვერდში. ყველას, ვისაც ეჭვიარ გეპარებათ იმაში, თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი, ვინ არის ჩვენი პატრიარქი და ვინ არის პაატა ცაავა, რა არის ოჯახი და რა არის გარყვნილება, გეძახით პარასკევს, 8 ნოემბერს 16 საათზე ვერის ბახში. გეძახით მთელ თბილისს, გეძახით მთელ საქართველოს. თქვენზე უფრო მეზარება, არავითარ პოპულარობას ამით არ ვეძებ. თქვენი და ჩვენი შვილებისათვის ვაკეთებ ამას და უმორჩილესად გთხოვთ, კვლავ არ დავიზაროთ და კვლავ დავდგეთ ერთად ეკლესიისა და ქვეყნის სადარაჯოზე. ვიცი, რომ იქ სპეციალურად მოვა ხალხი, ვის გვერდზე დგომას თქვენ არ გეპიტნავებ. ესეც სპეციალურად კეთდება და სპონსორდება, რათა თქვენ ეს საბაბად გამოიყენოთ და არ მობრძანდეთ. ნუ ითაკილებთ ამას. ვიცი, რომ იქნება პროვოკაციები. შეიძლება მე რამე დამმართონ, რომ ქვეყანა არიონ. შეიძლება რომელიმე გარყვნილი ადამიანი მოკლანან, ცემონ, რომ ხალხს დაგვაბრალონ. ნუ შეგვეშინდება. შვიდად მივიღოთ ყოველივე გასასწრელი და ქვეყნის საქმე ისევ გავაკეთოთ. თუ მკითხავთ, როდან დევიღოთ ასეო, გეტყვით, რომ მუდმივად. ან როგორც მინიმუმ, სანამ ისეთ პოლიტიკოსებს არ ავირჩევთ, ვინც დაგვირდება, რომ გააუქმებს ანტიდისკრიმინაციულ კანონს, აზარტულ თამაშებს, ნარკოვაჭრობას, ძვირ კრედიტებს, უკონტროლო იმიგრაციას, არასამთავრობოთა მავნებელ მოღვაწეობას, არ დაეხმარება ქართულ წარმოებასა და სოფელს და მიიღებს გარყვნილების საჯარო პროპაგანდის ამკრძალებელ კანონს მთელ ქვეყანაში. მაგრამ
რომაც მოესწროთ მაგ ბედნიერ დღეს, რომ ესეთი პოლიტიკოსები ავირჩიეთ. ჩვენ როგორც ერს საბრძოლველი მუდმივად გვექნება და იქნება ეს არაუბედურება. იქნება ეს გამოღვიძებული ნებისმიერი ძლიერი ხალხის ბუნებრივი მდგომარეობა. ჩვენი სამოქმედო გეგმა ამჯერადაც ძალზედ მარტივია. ჩვენ პარასკევს 9 ნოემბერს 16 საათზე დიდი რაოდენობით შევიკრიბებით ვერის ბაღში. დავიყოფით 5 ჯგუფად და დავიძრებით იმ კინოთეატრებისაკენ, სადაც ეს ჩვენებები იგეგმება. ჩვენ შევალთ ამ კინოთეატრებში და არ მივცემთ მათ ამ სეანსების ჩატარების უფლებას. თუ ჩვენ იქ დახვდება პოლიციის კორდონები, ჩვენ გავწევთ პოლიციელებს და მაინც შევალთ კინოთეატრებში. მოუწოდებ ჩვენს საამაყო პოლიციელებს, არ წავიდნენ ერის ტრადიციის წინააღმდეგ და არ დაიცვან ქვეყნის გარყმა. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი შეარცხვენენ საკუთარ გვარებსა და ოჯახებს და იძალადებენ საკუთარ ხალხსა და მის ტრადიციას. მოუწოდებ ყველას არავითარი ცემატყება, არავითარი კომბალი ან იარაღი. უბრალოდ შევდივართ შიშველი ხელებით კინოთეატრებში და ვშლით ამ სეანსებს. შევდივართ საოპერატოროში და ვთიშავთ ფილმის ჩვენებას. ყველას, ვისაც არ გინდათ, რომ თქვენი შვილები იზრდებოდნენ ქვეყანაში, სადაც მათ ასეთ ფილმებს საჯაროდ ოფიციალურად აჩვენებენ და გვირყმიან, გთხოვთ, რომ ყველაფერი გადადოთ და ეს სამი დღე ჩვენთან ერთად იბრძოლოთ. ნუ იქნებით ჩემს ან სხვების იმედზე. ეს ქვეყანა თითოეული ჩვენთაგანის დასაცავია. ვისაც საქართველოს სადღეგრძელო აგიწევიათ, ვისაც ქვეყანა გიყვართ, მობრძანდით ვერის ბაღში 16 საათზე პარასკევს 8 ნოემბერს. მე ახლა წინასწარ გამოაცხადებ ამ კინოთეატრების სიასა და სეანსების დროებს, რომელიც საჯაროდ დევს ინტერნეტშიც და ამ ვიდეო მიმართვის ქვეშ ლინკშიც დავდებთ ცოტა ხანში. მაშასე, სოდომიტური ფილმის ჩვენებები დაგეგმილია. ამ კვირის პარასკევს 8 ნოემბერს კინოთეატრ ამირანში 19 საათსა და 30 წუთზე და 22 საათზე, კინოთეატრ კავია თბილისის მოლში 19 საათსა და 30 წუთზე და 22 საათსა და 15 წუთზე, კინოთეატრ კავია სიტი მოლ საბურთალოზე 19 საათსა და 30 წუთზე და 22 საათსა და 15 წუთზე, კინოთეატრ კავია ისტ პოინტში 20 საათზე და 22 საათსა და 30 წუთზე, კინოთეატრ კავია გალერეაში 19 საათსა და 45 წუთზე და 22 საათსა და 15 წუთზე და ბათუმში კინოთეატრ აპოლო ბათუმში 22 საათზე. ჩვენები ზუსტად იგივე დროებია ამავე კინოთეატრებში დაგეგმილი შაბათს 9 ნოემბერსაც და კვირას 10 ნოემბერს. გთხოვთ, არ დაიბნეთ და ინტერნეტშიც და ამ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ლინკშიც გადაამოწმოთ ეს დროები, ან გადაახვიოთ ეს ვიდეო და კვლავ მოუსმინოთ. როგორც ხედავთ, ეს ჩვენებები დაგეგმილია 5 თბილისურ კინოთეატრში და 1 კინოთეატრში ბათუმში. ჩვენ, ვინც შევიკრიბებით ვერის ბაღში 16 საათზე, იქვე დავიყოფეთ 5 დიდ ჯგუფად და დავიძრებით ამ 5 კინოთეატრისაკენ. კინოთეატრი ამირანი იქვეა პირდაპირ ვერის ბაღთან. ბათუმელები დარწმუნებული ვარ, თვითონ მოახდენენ თვით ორგანიზებას და თვითონ მიხედავენ ერთ კენგილა კინოთეატრს. დანარჩენი საქართველოს მაცხოვრებლებს ვთხო, სადაც უნდათ იქ შემოგვიერთდნენ, თუმცა ჯობია თბილისში. აქ მეტ კინოთეატრია და იმიტომ, თუმცა ბათუმში შეიძლება ჩავაზავდეთ, ვისაც სადგინდათ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავითარი ძალადობა. შევდივართ კინოთეატრში და უბრალოდ არ ვაძლევთ ჩვენების საშუალებას. თუ პოლიცია ჩვენზე იძალადებს ან დაგვაპატიმრებს, მე ამის არ მეშინია. ვისაც ეშინია, დარჩეს სახლში. ჩვენ გასულ ზაფხულს ისე ჩავშალეთ ეგრეთ წოდებული პრაიდი, რომ ერთი თმის ღერი არ ჩამოვარდნია არავის თავიდან და მიუხედავად ამისა მოძალადებს და ერთი ადგილის რაინდებს გვეძახიან და დაგვცინიან ის ადამიანები, ვინც იმავე დღეებში აბანავა სისხლში რუსთაველის გამზირი. ასე რომ, ვისაც უსამართლო ბრალდებებისა და დაცინვის გეშინიათ, ნუ მოხვალთ დარჩით სახლში, ამ ხალხისაგან არავითარ სამართლიანობას და დანდობას ნუ მოელით. დაგვიძახებენ ორკებს, ბრბოს,
დაგვწინებენ, დაგვაბრალებენ ანგარებას, რუსეთის აგენტობას, მოგვიქცევენ გოშია ჟურნალისტებს, დაგვაბრალებენ მოღალატეობას. რა გაეწყობა? ეს არის ჩვენი მსხვერპლი, ჩვენი ქვეყნის ტრადიციაზე და ჩვენს ეკლესიაზე გამოსარჩლებისას. თუ მე ამ განცხადების მერე დამაპატიმრებენ, ან რამეს დამმართებენ, ხოთ არ დაიბნეთ და გააგრძელოთ ჩვენი საკეთებელი. ახლა მინდა მიმართო ჩვენი ქვეყნის არაფორმალურ მართველს ბიძინა ივანიშვილს და მის პრემიერ მინისტრს გიორგი გახარიას. მე მეგონა რომ თქვენ გამოიტანეთ დასკვნები გასული ზაფხულის მოვლენებიდან და გამიკვირდა, როდესაც გავიგე რომ არ აგრძალეთ იმ არასამთავრობოების მოღვაწეობა, ვინც ჩვენს ქვეყანას გამუდმებით ასეთ პროვოკაციებს უწყობენ და ეკლესიასა და სახელმწიფოს უთხრიან ძირს. თუ თქვენ მათი ფარული დამფინანსებლები და მხარდამჭერები არ ხართ, მაშინ მოგიწოდებთ დაუყოვნებლივ გააუქმოთ ეს კინოჩვენება და მსგავსი აღარაფერი აკადროთ საქართველოს არასოდეს. ასევე მოგიწოდებთ განეიტრალოთ და დააპატიმროთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები, ვინც ამ ძირ გამომთხრელ ანტისახელმწიფოებრივ კონსპირაციულ საქმიანობას ეწევიან ეკლესიისა და ერის წინააღმდეგ. ჩვენ ყველას ქვეყნის შენება გვინდა და არა ამ საზიზღარ ხალხთან ბრძოლა, მათი პროვოკაციების განეიტრალება კი თქვენი საქმეა და არა მშრომელი ხალხის. ასევე გესმოდეთ, რომ თუ თქვენ ასეთი ფილმის ჩვენებას დაუშვებთ, თქვენ საქართველოს მთელ კავკასიაში შეარწყმთ და აფხაზებისა და ოსების დაცინვას დაიმსახურებთ და მათი გაერთიანების, ჩვენთან გაერთიანების პერსპექტივას მოსპობთ. ასევე გავიგე, რომ თქვენ მოსამართლეებს უცნაური ვითონ დამთხოვით იმ დღესვე, როცა პაატაცაავამ პატრიარქს ეს საშინელი შეურაცხყოფა მიაყენა, ხალხისათვის მაგავე სიტყვის პედერასტის ხმარება აუგრძალავს და 500 ლარიანი ჯარიმა დაუწესებია. პედოს ნიშნავს ბავშვს და რასტინგი მის გახრწნას. და ყველანი, ვინც სიტყვის თავისუფლებას გვიგრძალავთ და ასეთ ფილმებსა და აღლუმებს არ გრძალავთ, სწორედ ბავშვების გამხრწნელები გამოდიხართ. გეუბნებით ამას პირდაპირ. ამიტომ მოდით ამისათვის დამაჯარიმეთ, მაგჯარიმას მე არ გადაგიხდით და ჩამსვით ამიტომ ციხეში ეს რვაშვილის მამა და მერე თქვენ თავს დააბრალეთ, რამდენი ხალხი მოგმართავთ, თუ ეს მართალია, რომ თქვენმა მოსამართლებმა იქნეს, რამდენი ხალხი მოგმართავთ მთელ საქართველოში ამავე ეპითეტით, როგორც ბავშვის გამხრწნელებს, ვიდეო რგოლებით და სოციალებში განცხადებებით და მერე ისინიც აჯარიმეთ და აპატიმრეთ. ახლა მინდა მივმართო ამ ექვსივე კინოთეატრის ერთიან ფლობელს, ჩემს მეგობარს გია ბაზღაძეს, რომელსაც მე კაცად ვიცნო. გია, მე ძალიან გამიცადე, როდესაც შენი საშინელი ავარია მოგივიდა 2-3 წლის წინ და ვლოცულობდი შენი გადარჩენისა და ჯანმრთელობისათვის და მე მოგიკითხე, როგორც კი გავიგე და შევძელი. მე გამიკვირდა, როდესაც გავიგე, რომ შენს კინოთეატრებში ამ საშინელი ფილმის ჩვენება იგეგმებოდა. თუ ამ აგრესიულმა სექტამ შენ ეს როგორმე დაგაძალა და დაგაშინა, გამოდი და თქვი ეს და მთელი საქართველო გვერდზე დაგიდგებით. მე დიდი იმედი მაქვს, რომ შენ არ აკადრებ შენს და ჩემს სამშობლოს ასეთ შეურაცხყოფას და გააუქმებ ამ სეანსებს. მე ასეთ კაცად გიცნობ შენ. ზარალის ნუშე გეშინდება, გეშინოდეს ერში სახელის გატეხვისა. ან იმ ზარალისა, რაც ღმერთმან უქნას შენმავე კინოთეატრებმა შეიძლება განიცადოს ამ არეულობების დროს. იქ იმდენი ხალხი აპირებს მისვლას, რომ ჩვენ ყველას კი არა, თითქმის ვერავის ვერ გავაკონტროლებთ და რაც არ უნდა ვიყვიროთ, არ იძალადოთო, რა იცი მანდ რა მოხდება. ჩვენ გვინდოდა თავიდან უბრალოდ ბილეთების ყიდვა და შიგნით ისე შემოსვლა, მაგრამ როგორც ველოდით, პირველი დღისვე სეანსებზე ყველა ბილეთი წინასწარ გაყიდული დაგხვდა. გასაგებია რატომაც და ამიტომ ხალხს სხვა არჩევანი აღარ დარჩა გარდა სეანსების გარედან ჩაშლისა დარბაზებში შემოღწევის გზით. ბოლოს მინდა მივმართო ისევ ჩვენს საზოგადოებას და
ვუთხრა, რომ თუ ესენი როგორც ჩვევიათ, სადმე გაძორებიან რამე სარდაფში, მაგალითად რომელიმე კაზინოების მფლობელის კუთვნილ სასტუმროში, ამ ფილმს ნახავენ და იტყვიან მაინც ჩავატარეთო, ჩვენ ამას ვერ გავაგებთ წინასწარ და ეგენი ისევე გაიბითურებენ თავს, როგორც გასულ ზაფხულს გაიბითურეს კახეთის გზატკეცილზე ხუთკაციანი და ხუთწუთიანი პლაკატები დგომით, ეგრეთ წოდებული თბილისი ჰაიდით, როგორც ჩვენ მას ეს დავარქვით. თუ სახელმწიფო გონს მოეგება და ამ სეანსებს გააუქმებს პარასკევამდე ღმერთმაკნას, ჩვენ მაინც აუცილებლად უნდა შევიკრიბოთ ვერისბახში პარასკევს 8 ნოემბერს 16 საათზე, რადგან ჭინკების საქციელს, როგორც ხედავთ, ჩვენი სახელმწიფო მაინც არ ან ვერ აკონტროლებს და მაგათ მაინც არაფერი დაეჯერებათ. რაც არ უნდა მოხდეს ამიტომ, რაც არ უნდა დამაბრალონ, მაკადრონ ან დამმართონ, მე უკან არ დავიხიოთ და საქმე გავაკეთოთ, როგორც არ უნდა გვეზარებოდეს ჭირივით იგი. შეხვედრამდე ვერისბახში პარასკევს 8 ნოემბერს 16 საათზე. კომანდო ყურადღებისათვის და სეგვეციოს დედა ღვთისმშობელი.